რა უნდა იცოდეთ აქ და ახლა? მოდით გავიგოთ. რა უნდა იცოდეთ აქ და ახლა? ყური უგდეთ თქვენს იდეებს. ყური უგდეთ თქვენს იდეებს, რადგანაც სამყარო გიგზავნით ნიშნებს, რომ დრო არის შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, შეცვალოთ ძველი მიდგომები. გეყობათ უკვე დეპრესიაში ყოფნა, თქვენ თავადვე ისტრესავთ საკუთარ თავს ნეგატიური ფიქრებით, ნეგატიური საუბრებით. აი დგებით დილით ადრე და უკმაყოფილო ხართ თქვენი ცხოვრებით, გარკვეული სახის აგრესია გაქვთ. ეს აგრესია გადაგაქვთ ოჯახის წევრებზე, საყვარელ ადამიანზე და მერე ამბობთ თუ რატომ მიდის არასწორად თქვენი ცხოვრება, რატომ გაქვთ ბლოკები, რატომ არ გამოგვდით ის, რაც გსურთ და ამის მოლოდინში ხართ უკეთესობის, მაგრამ თქვენ თავადვე ატრიალებთ თქვენს თავს, იცით? უმეტესობა ზუსტად ის არის, რომ თავის ირგვლივ მყოფ ადამიანებსაც კი ბლოკავს სწორედ ამ ნეგატივით. თქვენ ატრიალებთ ნეგატივს თქვენს ცხოვრებაში, მოეშვით, გააკეთეთ არჩევანი, წადით სიახლისკენ. გადახედეთ რა გაქვთ სურვილები, ანუ დრო არის უკვე მყარად აარჩიოთ, ნუ გეშინიათ, რატომ მიდიხართ უკან და უკან იმის მაგივრად, რომ წახვიდეთ წინ და კვლავ და კვლავ მოლოდინი გაქვთ. ანუ დრო არის, სამყარო გაძღევთ ნიშნებს, ეს ვიდეო არის თქვენთვის ნიშანი. იცით რისი ნიშანი არის? რომ დაფიქრდით, ნუ აყვევით ცდუნებას უაზროდ, ნუ აყვევით პესიმიზმს, ნუ აყვევით დეპრესიას და ნეგატივს. დაამსხვრიეთ ეს ნეგატივი, დაამსხვრიეთ ეს ნეგატივი ყოველივე ძველი, რაც თქვენთვის ცუდია, რაც თქვენთვის მოაქვს ყოველივე დამანგრეველი. თქვენ თავადვე დაანგრიეთ, ებრძოლეთ ამ ნეგატივს, ამ ნეგატიურ აზრებს. სხვა კუთხით შეხედეთ ცხოვრებას, გამოდით მსხვერპლის პოზიციიდან. გამოდით, იცხოვრეთ, ხელახლა სუნთქვა ისწავლეთ, ხელახლა სიარული, ახალი თვალებით შეხედეთ ამ სამყაროს და ნახავთ თქვენი ცხოვრება, თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების ცხოვრება, ოჯახის წევრების, საყვარელი ადამიანის შვილები, შვილიშვილების, მეგობრების, მეზობლების, ანუ თავად თქვენ და სამყარო შეიცვლება. უბრალოდ მიუგდეთ ყური. თქვენ თავადვე, თქვენს გონებაში. რჩევა გაქვთ. გეგმა დასახულია. აბა თქვენ იცით მიყევით, წარმატებებს გისურვებთ.